თუ ვის რო გამოდიანს ხანდახან თქვენ სხვა ეთერში და მაკრიტიკებენ, მოვიდნენ სიამოვნებით და ერთად დავილაპარაკოთ, თუ უკეთეს მირჩევენ, თუ უკეთეს იტყვიან, რომ დღეს ეს განხორციელებადია, როცა უცბად ისეთ რამეს მირჩევენ, რასაც შვეიცარია ვერ აკეთებს, ან ნორვეგია ვერ აკეთებს, შენზე 20ჯერ მდიდარი ქვეყანა და გირჩევენ, ეს უნდა გააკეთო, ეს უნდა გქონდეს, ხო? რეალისტები ხო უნდა ვიყოთ? საქართველოში ვცხოვრობთ. რატო ვერ დავამყარეთ აი ხლა ამ ბახში ეს დისციპლინა? ხო, ყველაზე ადვილია, რომ ყველას ეკეთოს ეს ნიღაბი ქვეყანაში. ჩვენ დღეს 50% გვაქვს ნიღბის დარების მაჩვენებელი ბოლო დათვლებით. 75 ქონდა ყველაზე მაქსიმუმი იანვარ-თებერვალ მარტში, როცა ეს მეორე ტალღას ასე თუ ისე. და თქვენ იყავით მოხსნის მომხრე, ბატონო ამირან, ნიღბების მოხსნის მომხრე თავის დროზე. აი ეს გადაწყვეტილება რატომ დადგა? ამოუხსნელია პრინციპში დღემდე, ეს ხომ ყველაზე უმტკივნეულო დავალება იყო მოქალაქეებისთვის. მაშინ ის დადგა დათქმით მაშინ, და არ ვიცი გახსოვთ თუ არა, თუ არა ამოიღეთ ჩემი ჩანაწერი, რომ მიუხედავად იმისა, რომ ნიღაბის სავალდებულო რჩება შიდა სივრცეში და გარე სივრცეში ზაფხულის დროს, მაინც გთხოვთ, რომ ატარეთ. იქ სადაც 5 ადამიანზე მეტი ერთად იკრიბებით, აი ახლა რომ დადეს თქვა ერთმანეთის გვერდზე 3, 4, 5 ადამიანი, აუცილებელია რომ ატარო. ამას ვიმეორებ ყოველდღიურად და მოვაბეზრე ხო ხალხს თავი, ნიღაბი, ნიღაბი. არა და ამ ნიღაბის გარდა ჯერ ვერაფერი ვერ მოიგონა საზოგადოებრიობამ და მეცნიერებამ ამ ვირუსთან ბრძოლოდ, გარდა ვაქცინისა, ხო? შარშანდელთან განსხვავებით, ჩვენ წელს გვაქვს ვაქცინა, ეს არის. ეხლა რომ ლაპარაკობ, სულ ავიცრათ, ავიცრათ, მივიდეთ, ავიცრათ, ხო? Ну ხომ უნდა დაგყვეს მოსახლეობას, რომ ავიცრათ უყველა. ეს კიდევ ცალკე საკითხია, რომ რაღაცა ტიპის კამპანია სასურველი იყო ყოფილიყო უფრო ძლიერი ვაქცინაციასთან დაკავშირებით და საინფორმაციო ნაწილში თვითონ ხელისუფლება ყოფილიყო ჩართული. მოსამზადებელი ნაწილი ქონდა ამას, როდესმე ხომ გვექნებოდა გათვლით, ბატონო ამირან, ხომ ეს ვაქცინა, მაგრამ ნახეთ აი რა მაინტერესებს. ძალიან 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 უეფექტო იყო, არაეფექტური იყო ეს შეგვიძლია პირდაპირ თქვათ, იმიტომ რომ ანტივაქსერებთან დღეს გვიწევს კიდევ განმარტებების კეთება, რომ ეს ჩიპი არ არის, რომ ეს რაღაცა დამაზიანებელი არ არის, რომ 1000 მითი არსებობს, ხო, ამის ირგვლივ. ეს რასთან არის დაკავშირებული? მე ხომ იცით რასთან არის დაკავშირებული? ხომ იცით ეს რასთანაც არის დაკავშირებული? ეს ჩიპი და შემდეგ დიას და ეშმაკის და ასე და რასთან და განათლებასთან. განათლებაა მთავარი ქვეყანაში, მოსახლეობის განათლების საშუალო დონე, ხო? პირდაპირ ეს არის განათლებასთან დაკავშირებული. ჩვენ რო ვამბობთ, დიახ, განათლებული ერი ვართ, მაგრამ რო დგება საკითხი ამასთან მიმართებაში, რო ვლაპარაკობთ ამდენი ხნის განმავლობაში, ერთი წლის განმავლობაში, ხო შეიძლება მორატორიუმი, საზოგადოებრივი მორატორიუმი ქორწილებზე და ქელეხებზე და ამ დიდ წვეულებებზე? რა ხდება, რომ თავი შევიკავოთ გამაგებით?